კომუნიკატორი. ფინურმა სტუდია Frozen Byte-მა დაანონსა ახალი თამაშის შედვენი. შედვენი პროფესიონალი მკვლელია, რომლის მთავარი მისიაც მეფის ლიკვიდაცია. ის პატარა გოგონას სახელად ლილის გაიცნობს და მასთან ერთად იწყებს სახიფათო მოგზაურობას. თავარმა გმირმა მიზნის მისაღწევად არჩევანი უნდა გააკეთოს. ამ ცოლები დახოცოს და ბავშვი ძალადობის მოწმედ აქციოს ან მალულად გაიაროს მარშრუტი. თუმცა ნებისმიერი სტრატეგიის მიუხედავად ის შეუმჩნეველი უნდა დარჩეს, რადგან ცოლების ჯგუფთან ღია შეტაკებაში განწირულია დასახუპად. პროექტის ავტორების თქმით, მისია საკმაოდ რთული შესაძრულებელია. აქედან გამომდინარე, თამაში დამატებულია ეტაპების დამახსოვრების, პაუზისა და უკან გადახვევის რეჟიმები. ვიდეო თამაში შედვენი 2016 წლის მეორე ნახევარში გამოვა და თავსებადი იქნება პერსონალურ კომპიუტერებთან. ცნობილმა ამერიკელმა რეჟისორმა სპაიკლიმ მაიკლ ჯექსონის შესახებ დოკუმენტური ფილმი გადაიღო. Of the Wall ასე ჰქვია სურათს, რომელშიც მუსიკოსის კარიერაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი, კერძოდ კი 70-იანი წლების დასასრულია ასახული. ფილმში ჯექსონის მშობლების დების და ძმების გარდა ფარელ უილიამსი, მარკ რონსონის, ჯონ ლეჯენდის, ვიკენდის და მრავალი სხვა ცნობილი მუსიკოსის ინტერვიუსაც ნახავთ. სურათში აქამდე გამოუქვეყნებელი საარქივო მასალაც არის გამოყენებული. Of the Wall-ის დახურული ჩვენება 2016 წლის იანვარში სანდენსის კინოფესტივალზე შედგა. ფილმის სატელევიზიო პრემიერა კი ამერიკული საკაბელო ტელევიზიის შოუ თაიმის ეთერში 26 თებერვალს შედგება. ამერიკელმა რეპერმა აის კუბმა ცნობილი ჰიპ-ჰოპ ჯგუფის NWA-ის გაერთიანება დაანონსა. მისი თქმით, 80-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კოლექტივი კალიფორნიაში კუაჩელას მუსიკალურ ფესტივალზე გამოვა. ჟურნალისტების ინფორმაციით მაყურებელს სპეცეფექტებით გაფორმებული შოუ ელის. შესაძლოა სცენაზე ჯგუფის გარდაცვლილი წევრის იზის ჰოლოგრამული გამოსახულებაც გამოჩნდეს. მუსიკალური მიმდინარეობა გენგსტერ რეპის ფუძემდებელი კოლექტივის წარმატებული კარიერა 1986-დან 1991 წლამდე გრძელდებოდა. მისი წევრები ირებიან პრინსი, დოქტორ დრე, ენსი რენი, დიჯეი ელა, იზი და თავად აის კუბი იყვნენ. ჯგუფის ალბომები 10 მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. კუაჩელას მუსიკალურ ფესტივალზე NWA-ის გამოსვლა 2016 წლის აპრილისთვის იგეგმება. თუ ინდი-პოპი ჟანრის მოყვარული ხართ, გაგაცნობთ ბრიტანულ დუეტ სახელწოდებით Oh Wonder. მისი წევრები ჟოზეფინა ვენდერ გაქტი და ენტონი ვესტი არიან. დუეტის პირველი სტუდიური ალბომი სახელწოდებით Oh Wonder 2015 წლის სექტემბერში გამოიცა. მასში შესული სიმღერებისა და ტექსტების ავტორები თავად ვენდერ გაქტი და ვესტი არიან. ჟურნალმა Billboard-მა ის ას საუკეთესო ალბომს შორის მე-80 ადგილზე დაასახელა. ბენდის სატელევიზიო დებიუტი 2016 წლის 20 იანვარს ამერიკული არხის TBS-ის ეთერში შედგა. ცნობილი მუსიკალური ვებგვერდის hypem.com-ის მონაცემებით ის ინტერნეტ სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე განხილვადი დუეტია. კრიტიკოსები მას დიდ წარმატებას და მსოფლიო მასშტაბით პოპულარობას უწინასწარმეტყველებენ. კომუნიკატორი